მაგთი წარმოგიდგენთ. საინტერესო რომელსაც მომის ძალიან დიდი დაინტერესების იწვევს საზოგადოებაში. სწორედ ერთ-ერთი ესეთი ამბავი, რაც მინდა ყოველ შემთხვევაში, რომ ჩემი ვიდეო დღეს თავი თემა იყოს, უკავშირდება ივანე მაჩაბელს, ქართველებისთვის ძალიან ცნობილ პიროვნებას. მას ვიცნობთ თავის შესანიშნავი თარგმანებით, შექსპირის თარგმანებით, ის იყო აგრეთვე პუბლიცისტიც. და ეს ამბავი უკავშირდება მის გაუჩინარებას, მის ბოლო დღეებს. და რომელსაც მაგალითად ძალიან ბევრი ვერსია არსებობს მისი გაუჩინარების, რომელიც ბრალდება სხვადასხვა პიროვნებებს და ასე შემდეგ, მაგრამ მე მინდა რომ დაახლოებით მაინც რაღაც კვალს მივაკვლიო და ამ საიდუმლოებას ცოტათი მაინც ამხადო ფარდა, თუ გამომივა ეს სხვა საკითხია. აგრეთვე აღმოაჩინეთ ძალიან საინტერესო დეტალი, ესეთი ეს არის როსტომ ჩხეიძის პიესა, რომელიც სწორედ ამ ამბავს უკავშირდება, ივანე მაჩაბლის საიდუმლოების მოცულ ამბავს. რომ შეიძლება არის პუბლიცისტი და ლიტერატურული და მე ვიმედოვნებ რომ ის დამთანხდება შეხვედრაზე და გავისაუბრებ მასთან ძალიან ბევრ საინტერესო ვერსიას მოვისმენ ვისაც აი ამ საკითხთან დაკავშირებით. ნახოთ. მასაც ასაუბროთ, მე მოვედი ბატონ როსტომ ჩხეიძესთან, ლიტერატორთან და პუბლიცისტთან, რომელიც ძალიან დაინტერესებული იყო ამ პიროვნებით, თვითონ ამ თემით და მას პიესას კი გამოსცადა. ივანე მაჩაბელი ერთი უდიდესი სახელი არის ჩვენს ისტორიაში. უმთავრესად მაჩაბლის ხსენებისას გვახსენდება ხოლმე შექსპირის ტრაგედიები, რომელიც ბრწყინვალედ თარგმნა, მაგრამ გარდა ამ ტრაგედიებისა მრავალმხრივი მოღვაწე გახლდათ. ილია ჭავჭავაძის გამოზრდილი იყო და ძალიან გავდა ილიას. სხვათა შორის, როდესაც იყო გადაკიდებული ილია ჭავჭავაძეზე, თავესად რუსის ხელისუფლება, ისინი ამბობდნენ, რომ ძალიან იმგონა ილია ჭავჭავაძემ ახალგაზრდობაო და მათ შორის ივანე მაჩაბელიო.
მაჩაბელი გახლდათ რედაქტორი, ჟურნალისტი, შესანიშნავი პუბლიცისტი, ბანკირი, ეს მის მრავალმხრიობაზე მეტყველებს, არამარტო ლიტერატორი, რაც შეეხება მის თარგმანებს. ძალიან დიდი როლი ითამაშა ამ თარგმანებმა, არამარტო თეატრის ისტორიაში, არამედ ქართული სალიტერატურო ენის დადგინებაში. ილია მეგობრობდა მის უფროს ძმასთან, ვასილ მაჩაბელთან, ვასილმა გააცნო ვანო და თავიდანვე აღტაცებული დარჩა ილია ამ ახალგაზრდა კაცის გაცნობით და ამბობდა და ყველასთან იმეორებდა, რომ ჩვენთვის ვანო დიდი ნუგეში იქნებაო და მათ ერთად მოკიდეს ხელი შექსპირის თარგმანს. ანუ როგორ მიდის გამოცემის საქმე? ყველაფერი კარგადაა? კი, ყველაფერი კარგადაა. ცირა წვილმას თუ არ ჩავთვლით. ჩვენს წამოწყებულ საქმეს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გარდა ამისა, როცა ილია გახდა ბანკის ხელმძღვანელი, სათავადაზნაურო ბანკისა, მოადგილეც მიიყვანა ივანე მაჩაბელი. ყველანაირად უხსნიდა გზას, ყველგან აქებდა და მართლაც ივანე მაჩაბელი იყო გამორჩეული პიროვნება თავისი ხიბლითაზე, პიროვნებითაც. ეს იყო ძალიან თავმდაბალი ადამიანი, გარდა ძალიან დიდი ინტელექტისა, ურთიერთობა ადამიანებთან შეეძლო და ყველას ხიბლავდა. იყო კარგი ორატორიც, როგორც ილია ჭავჭავაძე იყო შესანიშნავი ორატორი, ისე ივანე მაჩაბელი. და მაშინდელ საქართველოში იმასაც კი ლაპარაკობდნენ, რომ ჩვენ არ აგვაქვს დამოუკიდებლობა, არ აგვაქვს სახელმწიფო, მაგრამ აი ამ თავისუფლება დაკარგულ ქვეყანაში ჩვენთვის სულიერად პრეზიდენტი არის ილია ჭავჭავაძეო და თითქოს ილია თავის მემკვიდრედ ამზადებდა ივანე მაჩაბელს. ბანკში მოხდა პირველი უთანხმოება ილია ჭავჭავაძესა და ივანე მაჩაბელს შორის და ასეთი უთანხმოებანი ხდება ხოლმე ყველა საქმეში. მაგრამ აქ ვახტანგ ჭელიძეს ამას ამბობს და ყველა ვინ ჩახედულია მაშინდელ რეალობაში, რომ ძალიან ჩაერივნენ უკეთური ადამიანები, რომელთაც გააღრმავეს უბრალო შეკამათება. მათი გააღრმავდა, გააღრმავდა, გააღრმავდა და კერძო საკითხებზე კამათი გადაიქცა უკვე საზოგადოებრივ მოვლენად. მაშინ ბანკის კრებები იმართებოდა საჯაროდ, ყველა შეეძლო დასწრებოდა და იქ სიტყვით გამოდიოდა, როგორც ილია ჭავჭავაძე, ისე ივანე მაჩაბელი, ორივეს გაუჩნდა თავთავისი მომხრე, მომხრეებმა იმატეს, იმატეს, იმატეს და საბოლოოდ ისე მოხდა, რომ თბილისი გაიყო ორად, საქართველო გაიყო ორად და ეს იყო არა ბანკის საკითხის, კერძო საკითხებზე კამათი, არამედ უკვე პოლიტიკური ბრძოლა. ასე დაპირისპირებისას ისე მოხდა, რომ აკაკი წერეთელი მიემხრო ივანე მაჩაბელს, აკაკის დიდი გავლენა ჰქონდა მასში. ალექსანდრე ყაზბეგი მიემხრო ივანე მაჩაბელს. აი გრიგოლ ორბელიანი, რომელთანაც თავის დროზე კამათი ჰქონდა ილია ჭავჭავაძეს, მიემხრო ილიას. ისეთი რაღაცები ხდება, თქოს აიჭრა საზოგადოებრივი ყოფა, რაც შეეხება ახალგაზრდებს, განსაკუთრებით სემინარიელებს, მათ მხარი დაუჭირეს მთლიანად ივანე მაჩაბელს. ჯერ ერთი როგორც უფრო ახალგაზრდას, ილიაზე ბევრად ახალგაზრდა იყო ივანე მაჩაბელი და გარდა ამისა, აი ორატორობისას, კამათისას, თითქოს კი არა, ილია უფრო ჩაგრავდა, როგორც მემუარისტები გადმოცემენ, ილიას უფრო შეეძლო ეს ორატორული გამოსვლა, უფრო მტკიცე იყო მისი საუბარი და ვანო მაჩაბელი უფრო ემოციური იყო. აი ემოციებს აზდევდა ხომ და ილი რა თქმა უნდა ბევრად გამოცდილი და უფრო ჯობნიდა, კამაჩიდა,
აი ხალხმა და განსაკუთრებით ახალგაზრდობამ დაიჭირეს ხარი უფრო დაჩაგრულისა და იქამდე მივიდა საქმე, რომ ილია ჭავჭავაძე უკვე მზად იყო, რომ დაეთმო ბანკის დირექტორობა. ამ ივანე მაჩაბელი მოიპოვა ძალიან დიდი გავლენა, არა მარტო ბანკში, საერთოდ მთელ ქვეყანაში და იმ დროს უფრო პოპულარული კაცი ილია სმერი აღარ იყო, ვიდრე ივანე მაჩაბელია. და ამ დროს გამოდის ციგნაკი ილია ჭავჭავაძეზე. სასტიკი ციგნაკი, სადაც მოთხრილია ილიას მთელი მოღვაწეობა და პიროვნება. და ეს ივანე მაჩაბელი ხელმოწერილი არ იყო, მაგრამ ყველა მას ეცის, რომ ივანე მაჩაბელი არის ავტორი და მანოს ეს არ უნდოდა. თავის მომხრეებს ეუბნეოდა, რომ ცნობილია ეს ამბავი, რომ ამას მოვიზავთ, მაგრამ უკვე რაკი დაპირისპირება, რაკი ეს ორი პიროვნი ხო კი აღარ არის, უკვე არის უამრავი ადამიანი ჩართული. ვანოს მოსთხოვეს, რომ შენ თუ ჩვენი წინამძღოლი ხარ, მაშინ კეთილი ინებე და ეს წიგნიც დაიწეროს და ბარემ ბოლო მოუღე ილია ჭავჭავაძეს. და დათანხმდა, იძულებული გახდა, რომ თავის მომხრეებს დათანხმებოდა, გამოდის ეს წიგნაკი. აკრსა ტრიალებს და კარგი კი იქნება, რომ ხელახლა განმეორდეს, იმიტომ რომ მაშინდელ ეპოქას ასახავს ძალიან კარგად. ეს ციგნაკი, თუმცა რა თქმა უნდა, იქ სრულიად მიუღებელი ფრაზები წერია, ვინცაც საკითხული გვაქვს, მაგრამ თვითონ ფაქტი, რომ სადამდე იყო გაშმაგებული ვნებები და დაპირისპირება და რო ეგონათ მაჩაბლის მომხრეებს, რომ ამეთი ბოლოს მოუღებდნენ ილიას, რომელსაც უკვე ხელი ჰქონდა ჩაგნებული და უკვე გაცხადებული, გამოაცხადა, რომ მე ბანკის დირექტორობას ტოვებო, შემოტრიალდა ვითარება. იმიტომ რომ ხალხმა, რა თქმა უნდა, ხალხს ეს უკვე აღარ მოეწონა. ის ადამიანებიც კი, ვინც მაჩაბელს ემხრობოდნენ, ამბობდნენ, რომ კი ბატონო, ჩვენ ანოს უჭერთ მხარს, ილია შეიძლება ამ შემთხვევაში არ იყოს მართალი, მაგრამ ილიას ასე მოთხრა, როგორ შეიძლება. ილიას ღვაწლის ასე გაბუებრუება რანაირად შეიძლება, ამას უკვე ვანოსაც ვერ ვაპატიებთ და შემოწრიალდეს უყველაფერი და ვანო მაჩაბელმა წააგო ეს მოგებული ბრძოლა. ფსიქოლოგიურადაც ძალიან საინტერესო. და ამის მერე ვანო მაჩაბელი ჩავარდა ლოგინად. ის იყო ძალიან ავად, წამოდგომაც კი უჭირდა. აკითხავდნენ მეგობრები, მიდიოდნენ, მათ შორის აკაკი წერეთელიც მიდიოდა ხოლმე, მოინახულებდა, სიარული უჭირდა. და უცებ 26 ივნისის სისხამი დილა და ვანო მაჩაბელი ქრება. გაქრაკაც, აღარსა და აღარ არის და ამან გამოიწვია ძალიან დიდი მღელვარება ქალაქში, ქვეყანაში. წარმოიდგინეთ, უამრავი მომხრე ყავ, უამრავი პატივისცემელი ყავ, ჯერასი კაცის გაქრობა რანაირად შეიძლება და შეიქმნა ათასნაირი ვერსია და ყველაზე უკეთური ვერსია. ეს ყველაზე ბინძური ცილისწამება, ეს იყო ნოე ჟორდანიას მიერ, აი გადმოსროლილი, რომელმაც ისარგებნა ვითარებით და გადააბრალა ილია ჭავჭავაძეს. თითქოს არა პირდაპირ, ოღონდ მას დასდო ბრალი, განაცხადა პრესის ფურცლებზეც და ამას ყველგან ამბობდა, რომ ინგლისური ანდაზა არსებობსო. თქვენც მოგეხსენებათო, რომ როცა ადამიანი იღუპება, კვალი უნდა წავიდეს იქით, თუ ყველაზე ძალიან ვის აძლევდა ხელს მისი დაღუპვა. ვის შეიძლებოდა გახარებოდა ადამიანის დაღუპვა? ვის მისცა ხელი? ვის აძლევდა? ვის აინტერესებდაო? თქვენ თვითონ იფიქრეთ. პირდაპირ ილია ჭავჭავაძისკენ წაიყვანა გეზი და აი განწყობილება. ასეთი ვერსიაც შეითხზა და პრიალებდა და საბოლოოდ ყველაზე კანონიკური მნიშვნელობა მან მოიპოვა, რომ ვანო მაჩაბელი გადავარდა მტკვარში. მართალია ავათარი, მართალია წამოდგომა უჭირს, მაგრამ წამოდგა როგორღაც გამოლასლას და გარეთ და მტკვარში გადავარდა. უამრავი ადამიანია დაინტერესებული ვანო მაჩაბლის გვამის თემით. Thank you.
შეიძლება ასეთი რამე მოხდეს. მაგრამ რა ხდება ახლა? უამრავი ადამიანია დაინტერესებული ვანო მაჩაბლის გვამის პოვნით. უამრავი ადამიანი. მისი მოთაყვანენი, გარდა ამისა ეს ადამიანები, რომლებს ილიას ემხრობოდნენ, ახლა უბრალოდ ილიას ამჯობინებდნენ, მაჩაბელს თორე ატიცებდნენ და აფასებდნენ ივანე მაჩაბელს ისინიც. და გარდა ამისა ხელისუფლებაც ენერგიულად ჩაერია, იმიტომ რომ ივანე მაჩაბელი ხელისუფლებასთან იყო დაპირისპირებული და ერთი ბრალდება ხელისუფლების მიმართაც გაისმა, რომ მათ ხო არ მოაწყეს და ამიტომ ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ მოეძებნა ნეშტი თუ გადავარდნილი არის მტყარში, რომ იმართლოს თავი. ის ცალკეა დაინტერესებული, ის მთელი საქართველო არის ჩარეული ამ ნეშტის მოძებნაში. ამიტომაც იყო, რომ კასპიის ზღვამდე გაჩხრიკეს მტყარი. კასპიის ზღვამდე გვამი არ აღმოჩნდა. შეიქმნა ასეთი ვერსიაც, ახლა აკაკი წერეთელი პლატონურად ეტრფოდა ივანე მაჩაბლის მეუღლეს ტასო ბაგრატიონ მაჩაბელს. პლატონური იყო ეს ყველაფერი, ლექსებს უძღვნიდა, პირად წერილებში გამოხატავდა უღონდ. ამას არ გაცილებია მათი ურთიერთობა, მაგრამ რა კი ეს არსებობდა, ეს ხმები არსებობდა, აკაკი წერეთელსაც გადაბრალდა, რომ ეს ხომ არ იყო დაინტერესებულიო, რომ ჩამოეცილებინა ვანო მაჩაბელი. აი ესეთი წამბები ტრიალებს. თითქოს აკაკი წერეთელიც იყო. შეიძლებოდა, ხო, აი ყოველ შემთხვევაში აკაკი წერეთლის სახელიც დატრიალდა ამ ჭორებში. ვახტანგ ჭელიძის წიგნში ცხოვრება ივანე მაჩაბლისა აღარ არის აი შემდგომი აი ძიების ამბები მოთხრობილი. იქ თავდება როგორ ეს წიგნი, რომ ვანო ქრება, უგზო უკნოდ ქრება და ილია ჭავჭავაძე არის შეძრული. თუმცა ვახტანგ ჭელიძემ იცოდა ის ვერსია, რომელიც ყველაზე ახლოს არის რეალობასთან და რომელიც ვახტანგ ჭელიძესაც და ოთარ ჩხეიძესგან, ჩხეიძესაც ვისგანაც მე ვიცი ეს ვერსია, უამბეს იმ პიროვნებებმა, რომლეთაც ახსოვდათ ეს დრო, ძალიან კარგად ახსოვდათ. შალვა დადიანმა, თედო სახოკიამ, გერონდი კიკოძემ. არც ერთს არ დაუწერია. ვახტანგ ჭელიძეც მოერიდა ამის დაწერას. და როცა მე მეკითხებოდი ვახტანგ ჭელიძესაც, ოთარ ჩხეიძესაც, რომ ხომ არ გამოიტანთ ამ ამბებს საშკარაოზე, მეუბნეოდნენ, რომ ამისი დრო ჯერ არ არის, თუმცა აგერ შენ იცოდე და ადრე თუ გვიან შენ გამოიყენე. ისე მოხდა, რომ ტასო მაჩაბელი არ გამოირჩეოდა დიდი კდემამოსილებით. სამწუხაროდ ასე იყო და იმ დროს, როცა ივანე მაჩაბელი ასე მძიმე დღეში იყო ჩავარდნილი, მასთან დადიოდა ერთი ოფიცერი, სამხედრო პირი, რომელიც უკვე გაშინაურებული იყო ამ ოჯახში, ვანო ოთახიდან ვერ გამოდის საერთოდ, ისე რომ აღარც კი აქცევენ ყურადღებას. და ერთ დილით, როცა ტასო აუთოვებს ამ სამხედროს მუნდირს და ის წელზევით შიშველი ზის, რომ მუნდირი გადაიცვას დილა ადრიან და წავიდეს, ვანო მაჩაბელმა როგორღაც შეძლო, რომ ამდგარი იყო და გამოლასლასებული გამოდის ოთახში. წარმოდგენა არ აქვს რა ხდება, უბრალოდ აი სულ წევს ვერ დგება და რაღაცაა მოიკრიბა და გამოვიდა და აი სურათი დაინახა. სია ვარმყოფობა. ოსენებას და მშვიდი ცხოვრების საშუალებას არ გაძლევს. მართალი ხარ. დღითი დღე უარესდება. თოთო ბავშვით მოსავლელი გახდა. ადრე ლოგინიდან მაინც დგებოდა. ისე
ძალიან კარგად მისმის. მაგრამ მე მედია მალე ყველაფერი დამთავრდება და შენც მოისმენ. უბრალოდ ცოტა უნდა მოითმინო გესმის. Ის არაფერი უთხრები ისმის. ეს წერილია გაგის გამო. აი რაც შეძლო ეს იყო რომ აი ეს აღმართა და უვარდება და ხდება თავში და აი ესეთი რაღაც მოხდა. ჩავარდა საშინელ დღეში ტასო მაჩაბელი. რაკნას არ იცის? იცის ის, რომ აკაკი წერეთელი არის თბილისში, წინას აღმოსწორეთ მათთან იმყოფებოდა, ვანოს ესაუბრებოდა, ელაპარაკებოდა, ახალისებდა და წავიდა და გაგზავნა იყო ასეთი კაცი, სოსიკო მერკვილაძე. გამომცემელი ლიტერატურულ წრეებში მაშინ ცნობილი პიროვნება, გაგზავნა აკაკი წერეთელთან, რომ აი ესეთი რაღაც მოხდა და რამე მიშველე. და აკაკი წერეთელმა რაკნას აი ესეთი ვითარება და მან გადაწყვიტა რომ ყველაზე სწორი იქნებოდა თუ ოჯახის ღირსება დარჩებოდა შეუბღალავი. თავარი არის ქალის ღირსება, იგი ამბობს. ოჯახის ღირსება, ვიდრე ახლა ეს ამბავი გახმაურდეს და გამოვიდეს გარეთ, ჯობია რომ აქ მოიგუდოს, ვანოს აღარაფერი არის შველება და სოსიკო მერკვილაძეს ჩუმად მიაქვს გვამი ივანე მაჩაბლისა და აგდებს საკირეში და წვავენ და ის ვერსიაც რომ ვანო შეიძლება გადავარნილიყო მტკვრიდან აკაკი წერეთლის შეთხზულია მოფიქრებულია მაგრამ მან ვერ გაითვალის წინ ერთი რამ რომ შეიძლება კასპიის ზღვამდე ეჩხრიკათ მტკვარი და ასე მაგრამ ძალიან ცუდი შედეგი გამოიღო ამ ყველაფერმა. ქალის ღირსება გადარჩა, ქალის ღირსებათ, მაგრამ გაილანძღა ილია ჭავჭავაძე. გაილანძღა თვითონ აკაკი წერეთელი. გაილანძღა მთელი ქართული ინტელიგენცია, იმიტომ რომ თვითონაც განიცადეს ძალიან როგორ
ჩვენთვის სათაყვანებელი კაცს ისე როგორ ვერ მოუარეთ, რომ ესე არ გაქრო გამქრალი იყო. აქ უკვე გადაწყდა ილია ჭავჭავაძის ბედი. იმიტომ განწყობილება უკვე, თუმცა არიზიარებდა ხალხი, მაინც ილია უყვარდა ძალიან, მაგრამ მაინც ლაქა მოეცხო ილიას, რომ იღუპება. მასთან დაპირისპირებული კაცი, თან ამათ პროპაგანდისტები იყვნენ, ძალიან ენერგიული პროპაგანდისტები, სოციალ-დემოკრატები და ფაქტიურად აქედან დაიწყეს ილიას წინააღმდეგ, ილიას მკვლელობის მზადება და შემდგომში უკვე მიყვა კიდე სხვა წერილები, სამოქალაქო მკვლელობა მოხდა და დაგვირგვინდა. ესე რომ ილია, ეს გაქრობა ივანე მაჩაბლისა უშუალოდ არის ჩემი ღრმა წმენით გადაჯაჭვული ილიას მკვლელობასთან, ერთმანეთთან გაიდება ხიდი. საგულისხმო დეტალი რა არის ჩემს პიესაში? მე მაქვს ამის ირგვლივ მსჯელობა, რომ ილია ჭავჭავაძე იგებს ამას, არკვევს ამას, რომ აკაკი წერეთლის მიერ არის შეთხზული ეს ვერსია. ახლა რა ხდება? ძალიან საინტერესო მოვლენა მოხდა, გამზრდელი. ყველას მოგეხსენებათ, ყველას საკითხული გვაქვს, ზეპირად ვიცით, ზეპირად გვახსოვს და ძალიან საინტერესო ანალიზი ჰქონდა ცოტა ხნის წინათ, რამდენიმე წლის წინათ, სოსო სიგუას ამ პოემისა. მან ახსნა ბიოგრაფიულად ეს პოემა. იგი ამბობს და ცავსებით დამაჯერებლად, ახლა აქ ზედმეტი ამ არგუმენტების მოტანა და ცავსებით დამაჯერებელია მისი ანალიზი, რომ აქ არის გარკვეულად ხატრულად გარდასახული ამ სამი ადამიანის ურთიერთობა: ივანე მაჩაბლის, აკაკი წერეთლის და ტასო მაჩაბლის. თუმცა ურთიერთობა არ ქონია, სხვა ურთიერთობა აკაკის და ტასო მაჩაბლის, მაგრამ ის პლატონური სიყვარულიც ვეღარაპატია აკაკიმ თავის თავს, რა კი ივანე მაჩაბელი ასე ტრაგიკულად დაიღუპა და ჰაჯი უსუბი არის თვითონ აკაკი. უკაცრავად, ჰაჯი უსუბი კი არა, საფარბეგი. ჰაჯი უსუბი რო წავიკითხავთ ამ პოემას, ახლა მაინც ავტორთან აიგივებს ხოლმე და მკითხველი ძალაუნებურად პერსონაჟებს და გონია, რომ აკაკი არის ჰაჯი უსუბი. არა, საფარბეგია აკაკი. ბათუ არის ივანე მაჩაბელი და ნაზიმ როლა ტასო მაჩაბელი. აი ესეთ არის და აი ამან მიბიძგა სოსო სიგუას ახსნამ, რომ ეს თან მაშინვე ცხელკვალზევე იბეჭდება ეს პოემა. ცხელკვალზე ეს ამბავი მოხდა, ეს ტრაგედია მოხდა, გაქრა მაჩაბელი და პოემა უცებ დაიწერა. ეს და 60 წლისაა მაშინ აკაკი წერეთელი და ძალიან აი დიდი ექსპრესიით არის ეს დაწერილი. ამ დროს ასეთ ექსპრესიას პოეზიაში ვეღარ ინარჩუნებენ ხოლმე და ესეც იმიტომ რომ ძალიან შეძრა ამბავი ფონი, ალბათ ძალიან ძაფრი. აა რა თქმა უნდა, ეს იყო გადამწყვეტი და მე გამოვთქვი ვარაუდი პიესაში, მაქვს ვარაუდი რომ ილიამ ეს პიესა ილებ ხატრულად შეიძლება დამისა თქმა, რომ ილიამ ეს პოემა სწორედ ასე გახსნა, ასე წაიკითხა და აკაკი წერეთელს უთხრა, რომ აი ეს ამბავი ამ ამბის ნამდვილი შინაარსი იცი და ეს ამბავი უნდა გამოვიტანო და აკაკი ასე უბნევა, რომ იგივე რასაც იმეორებდა, რომ ქალის ღირსება ამ თავარი, ქალის ღირსება უნდა გადავაჩინო და კარგ სიზალ თუ შეცხმას არ ამოიღებ. საინტერესო რა არის ახლა? პიესა ჩემი გამოვიდა და ჩემი ვარაუდი იყო ეს ილიას და აკაკის დიალოგი და ის, რომ ილიამ გახსნა ეს პარსებითად კვლელობა, ეს ვარაუდია, უკვე რომელიც ეყდნობა გარკვეულ წანამძღვრებს. იბეჭდება ამის მერე მემუარები, ასეთი კაცი იყო ტრიფონ ჯაფარიძე, ქუთაისელი კაცი, რომელმაც ქუთაისის მუზეუმი დააარსა, ძალიან დღეს უარსებოს მუზეუმ იმ კაცის დამსახურება, ძალიან დიდი ღვაწლი მიუძღვის უამრავი ექსპონატის შეგროვებაში და მას ჰქონდა ურთიერთობა მაშინდელ თვალსაჩინო მოღვაწეებთან. ძალიან კარგად იცნობდა ილია ჭავჭავაძეს, ძალიან კარგად იცნობდა აკაკი წერეთელს, ყველას და ახლა ხანს ადრეს გამოქვეყნდა მისი მემუარები, ოღონდ რაღაც ნაწილი ახლა დაიბეჭდა სწორედ ჩემი პიესის გამოსვლის მერე. ამ მემუარებში რა წერია, რომ ილია ჭავჭავაძე ეუბნება ტრიფონ რუხაძეს და რამდენიმე ადამიანს, რომ აცო მაჩაბლის გაქრობა მე ვიციო, რომ მისი ოჯახური დრამის შედეგია. ოჯახური დრამისო პირდაპირ ამბობს იმას, რაც არის ჩემი პიესის ქარგა. დადასტურდა დოკუმენტური წყაროთი, რომ ილია ჭავჭავაძე იცოდა და ამოხსნა და გაიგო, საიდან მოდიოდა ეს ყველაფერი.
რომ ეს მოხდა ოჯახური დრამის საფუძველზე და აქ არაფერ შუაში არც ხელისუფლება იყო, არც დაპირისპირებული ჯგუფები, ეს მოხდა. მაგრამ მან ეს არსად არ დაწერა, რომ ნახოთ მაშინდელი ილიას წერილები და ეს იმ ვითარებაში, როცა ნოე ჟორდანი ამას იმეორებს გაუთავებლად, რომ კვალი წაიყვანოს ილია ჭავჭავაძისკენ. მას ხო შეეძლო ეს დაეწერა, რომ ვთქვათ, პირდაპირ თუ არ იტყოდა, რომ აი მის ოჯახში ეძიეთ, ოჯახურ ყოფაში ეძიეთ მიზეზი. ალბათ პარტიულ იდეასაც აწყობდოს მაგეთქენ. არ ამბობს, რატო? რა ხდება ახლა? აი აქედან ერთი დასკვნის გამოტანა შეიძლება, რომ ილია იძულებული იყო ეს შეთქვა და არ ამბობს. ფაქტიურად მის წინააღმდეგ მიმართული ამხელა შეტევა იმას არ ეწინააღმდეგება. და რატო? ვიღაცას გაუწია ანგარიში. ვისთვის შეიძლებოდა გაეწია ანგარიში ილია ჭავჭავაძეს? ერთია აკაკი წერეთელი, მეორე იაკობ გოგებაშვილი. გოგებაშვილი ამ საქმესთან არაფერ შუაში არ არის. ისე რომ ის ვარაუდი, რაც პიესაში გამოითქვა, აი როცა დოკუმენტურად შევხედავთ მაშინდელ ისტორიულ ფონს, ასე დასტურდება. და ამას ებმის ის მონათხრობი, როც გახსენეთა შალვა დადიანისგან მოდის, თედო სახოკიასგან და გერონტი ქიქოძისგან. აი ეს არის და თავისთავად თვითონ ამ ფაქტმა ივანე მაჩაბლის გაქრობა უგზოუკლო ძალიან როლი ითამაშა, დიდი როლი ითამაშა მისი სახელის შარავანდეთით შემკობაში. ასეთი რომ არ მომხდარა, ასეთი გაქრობა ამხელა მოღვაწეს, ასეთი გაქრობა და უამრავი რამ დაიწერა მასზე. და აი ეს ხო დაიხსნა ახლა ეს იგივე ჩემი პიესი და აგერ საუბრობთ. ის ლეგენდა მაინც დარჩება. ის უგზოუკლოდ გაქრობის ლეგენდა. ესეთი თუნდაც აი როცა კვალი არსად არ ჩანს და იმ ლეგენდას თავისი გზა აქვს და უნდა იტრიალოს და უნდა იყოს და აუცილებელია ჩვენ სიმართლეც ვიცოდეთ და გავხსნათ მაშინდელი რეალობა, იმიტომ რომ ჩვენს დიდებულ მოღვაწეებს ლაქა ჩამოვაცილოთ, ლაქა რომელიც მათ არ დაიმსახურეს და თვითონ ეპოქაც უფრო კაფიოდ და ღრმად და ყოველმხრივ წარმოვიდგინა და თვითონ ივანე მაჩაბლის პიროვნებაც. და დასულა ჩემი ვიდეო დღიურის ეს კონკრეტული ეპიზოდი. მე მომისმენ ძალიან ბევრი საინტერესო ვერსია. ერთ-ერთი ჩემს ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის იყო ის, რომ ბატონმა როსტომმა მომითხოვა ისეთ ვერსია, რაც ჯერ არ დაჟღერებულა. ყოველ შემთხვევაში ამ ლეგენდის ისეთ ვერსია არავის არ მოუსმენია. ესეთი ამბები მართლა ყოველთვის ისედაც იწვევს კამათს და ზუსტი რაღაც დასკვნის გამოტანა ალბათ ძნელია, მაგრამ ლეგენდის სიმძაფრისთვის აჯობებს დარჩეს ისე. Курсавис.